22 მაისს პრინცი ჩარლზი 79 წლის გახდა. ამ ფაქტთან დაკავშირებით კენსინგტონის სასახლემ ოფიციალური წვეულება მოაწყო. სპეციალურ სტუმრებს შორის ერთ-ერთი პირველი სასექსის ჰერცოგი და ჰერცოგინია გამოცხადდნენ. მსოფლიო მედია განსაკუთრებით მეგან მარკლისგან იყო მიმართული, რომელიც ქორწილის შემდეგ საზოგადოებაში პირველად გამოჩნდა. როგორც ყოველთვის მეგანი გემოვნებიანად გამოიყურებოდა. დიზაინერებმა მას ბაცი ვარდისფერი კაბა და ამავე ტონის შლაპა შეურჩიეს. ღონისძიებაზე ჰარი სიტყვით გამოვიდა და მამას ემოციურად მიმართა. ნიუ-იორკის მეტროპოლიტენ მუზეუმში აუშენის რომეგობრის პრემიერა გამართა. წითელ ხალიჩაზე როგორც მოსალოდნელი იყო მთავარი როლის შემსრულებლები: კეით ბლანშეტი, სარა პოლსონი, სანდრა ბალოკი, ენ ჰეთვეი და მისი კალინგი გამოჩნდნენ. ქალბატონები ფოტორეპორტიორების წინაშე ხელჩაკიდებულები გავიდნენ, ხოლო რამდენიმე ფოტოს გადაღების შემდეგ მათ სიცილის შეკავება ვერ შეძლეს. ფილმის დიდ ეკრანებზე გამოსვლის თარიღი 7 ივნისია. შარლის ტერონი მონაწილეობას მიიღებს ბაიოპიკში, რომელიც ტელეარხ Fox News-ის წამყვან მეგან კელის ეძღვნება. პროექტის სახელწოდება ამ დროისთვის უცნობია. ცნობილი ჟურნალისტი 2016 წელს ამერიკის პრეზიდენტის წინასაარჩევნო პროცესებს აშუქებდა და მუდმივად უხერხულ კითხვებს ამბობდა, რის გამოც დონალდ ტრამპის რისხვა არაერთხელ დაიმსახურა. მომავალ პრეზიდენტთან უთანხმოება მას Fox News-ზე კარიერად დაუჭდა. 2017 წელს მეგინი სამუშაოდ NBC News-ზე გადავიდა. მისი პირველი დავალება ახალ ადგილზე რუსეთის პრეზიდენტთან ვლადიმერ პუტინთან ინტერვიუ იყო. ესეც თავი მან კარგად გაართვა. რაც შეეხება ტერონს, 12 ივლისს მისი მონაწილეობით ფილმი ტალია გამოდის.